მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ საფეხბურთო ჩელენჯებს. თქვენთან ერთად ვართ უცვლელი ტრიო. Ну, ეხა ბევრი მიდის, მოდის, ყველაზე ხან ინი ხან არის, ხან არ არის, ის ჯასაც. ოკეი, მაგრამ ჩვენ სულაკავართ რა. დევა, ყოლონა ყოლონა ეს მაგ ხავ. ასე რომ დღეს წარმოგიდგენთ როგორც გითხარით ჩელენჯებს და დღეს ყავს ერთი ძალიან ძალიან კაი ადამიანი, კაი იუთუბერი, ჩვენი სლენდერ ბიემი. ბექას ვენაც ხოლე თუ შეიძლება რა. გამარჯობა. როგორ განდევით ბატონო ბექა? არამისას, არამისას, თავად როგორ ხართ? კარგად, მადლობა. როგორ განცხობო? ძალიან ისეთი 10 მეტრი განცხობა მაქვს. უკვე ამომხადე სული, მაგრამ მაინც მზადავარ. ლევანამ პანა გადაიო, მეგობრებო. ნუ ლევანის ახსენა ხართ ამ ყველაფერს, როცა დადებს, რა ვიცი, 2 წელში. მომაში. მე მეგობრებო, სამწუხაროდ დღეს ჩელენჯში ვერ მივიღე მონაწილეობას, იმიტომ რომ გავიჭი მეგეწოდებული პახი, არ ვიცი ხათ რა ქვია ამას, ფეგურთელებში, სპორტსმენებში გავრცელებული ხათო პახი რა, მომაწილეობა. შირი ტრავმა. გაუხურებლად დავარტყი და სკაპო და დაკაპულებული დავჭი. ეჰ, მაგრამ დღეს წამყვანი ვარ რა, ნიჩიბო, რა დღეს ვიქნები წამყვანი რა, ხოლაზე ხარ. მოკლედ. პირველი ჩელენჯი შეიძლება. მადლობა, მადლობა. წარმატებები ვიჭებო, იმედია ახლა რა, ხოდზე იქნება. ბექა, ხოდზე ვარ ხო, რას ლაპარაკობ, შევა მე. ხო, თავად, ხო იცი. დღეს იქნება სტანდარტულად კროსბარი. მომემზადებით, ახლა ცოტა შეცვლილი წესები იქნება კროსბარი, დაგიბრუნდები და გაგაცნობ წესებს. ჩვენი ძმასწონაცვალე სპონსორი მეგობრებო, ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომლის შეძენა შეგიძლიათ ლიკორასა და ლიბრეს მაღაზიათა ქსელში. ფასიცხეში кайია რა. შესანიშნა. მეგობრებო, ვიწყებ ჩვენს პირველ ჩელენჯს. უ, ბექა რაღაც ძალიან ხოძია, ბიჭო. ძალიან რაღაცა მეხოდება ის ბიჭო. აკეთამ. თან ახლა გამოხედო. ო. ვიწევსი დავიფიქსი ბექა, რატომ? ზავიალა. ხოძია, ბიჭო, გეუნები. მოკლედ. როგორც გითხარით, მეგობრებო, დღეს იქნება უბრალოდ განსხვავებული კროსბარი. თვითო მონაწილეს ექნება 5-5 დარტყმა, როგორც ხედავთ, 5 ბურთია. და ამ 5-დან ავირჩიეთ, ну, ეხა საშუალო სიშორის წერტილი, ну, არც პირველი, არც მეორე, არც მესა, სადაც შუაშია, ნეიტრალური ზონა. და მოკლედ ურკავთ აქედან და ვინც უფრო მეც გაატყავს, რა თქმა უნდა, შესაბამისად გამარჯვებული ცისა. ხო, პირველი ურკავს ბექა. გამარჯვებული. ნახოთ ბექა რას შემოგთავაზებს რა. ეს. აწევა კაი. ხო, ეგ უნდა მე. აწევა მომწონს. ოპა. ცოტა რო ცოტა დემელა ჩამოდის ხო? ცოტა მე უკვე გააკეთე. ბა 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 ბა. და და. აი, ხოლმე ცოტა ხო ანუ, დაი. დავაი და ხა მიდი. ვიქა რა გძაპიოდი? კი. აჰა, გარდასა ხო ალბათ. ერთი ბიჭო. აი ეგარი, აი მეს. აი. აი ამდენ. ოხ მეგობრებო, რა მაგათ კი ვთქვენ არის წეხი. მაგრამ ეგ არაფერი, ხოძე ვარ თავარი. ოსაკა კი შემეძო დარტყმა, მაგრამ არ მინდა ისე შემოვარი. რამდენი და ესეთი მონდომებული არ მინახავს ხალხო, ეგრე არ შეიძლება. ცოტა უნდა დაისვენოს ხოლმე მომარამაც. ხო ხო. აი რა. ნიკოლოზი ამ ბო ჩელენჯებში იგებს ხოლმე ხოძვარ. ვაი, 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 ვაი. შევხედე უკეთ. აი! ხარო. ვაკლი ვარ ამ ჩელენჯს რა. ეგაც არა. კიდე აი ორი ზე მარტო მე არ ყოფილა ხო ხდები რა ანუ მარტო მე არა. ბექას უხარია რა ეხა პრინციპში აწყობს ბექას ეს ფაქტი. არა. ბექამს როგორ თქვა ეხა წაგანგან ეს. აი ეს რა. ოხ ლევან ეხა შენზეა ძალიან დიდი პასუხისგებლობა ძმასვენაცვალე ეხა შენ უნდა იმოქმედო რა. ერთის თუ გააკინოგებული. სიგრავე რა მე მინდა ბიჭი. ლევანი აზე არ არის დავაი. რა დიდი. ლევან. ინტენივე და ესე იცი ბევრი ლაპარაკობა, ესე იცი. აა, ეგაა. თავი წახ. აბა 4-დან ეს. ვაი. ნახე, ნახე, თან არ შეძო ბიჭო. მინდი, მინდი. ევანა ფორმა. ოი, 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 ოი. მადლობა, წავედი მე სასიამოვნოა. ბექა, 34 ნომერი გაქვს რა. წავედი. კიდე ერთი ნომერი დაამატეს ხოლმე. მეონსიო ძალიან ხოძე ყავს, რაღაც რა ხდება? სვავრა მე? აი, ფატაშ ფატაშორის კაბისა მიშველა მაგ. კაბისა მიშველა. არა, არა, მართლა მიშველა. ძალიან მაგარი რაღაცაა და აი ბიჭო, და ფატაშორის ნავარჩები ვიყავ, ისეც უნდა დავამატო. ცოტა რა. ხო, დილიდან აქაა მეგობრებო და ურყავს და უძღს რა და. ნუ ისეთი პონტია რა. მარა უნდა აურიშო, ომარი გვაკლია. ომარი გვაკლია და მე შემოგვეც. მე რო ყოფილი ყავი ვერ მოიგებდი. არა, მართლა გვაკლია.
არა არა ოჩა ოჩა კარგი იყო მე მგონი ესეთი კროსბარიც კარგია არა კაი მეგობრებო ეხა კომენტარებში სანამ დაწერთ სტანდარტული ტრადიციული კროსბარი იქნება ხოლმე მაგრამ ცოტა მრავალფეროვნების მხრივ რო რაღაცა ის იყოს რა გასხოვებულობა მან მაგიტო შემოგვაქვს ხოლმე მოკეთ მეგობრებო ჩვენი მეორე ჩელენჯი არი უკვე კარში დარტყმები نيكოლოზი როგორც ხედავთ ხოძეა მზადარი نيكოლოზი და რა ხდება თვითონ მონაწილეს აქ 10-10 დარტყმა ну чёлобрат каши дарткებია მეგობრებო ჩვეულებრივი გოლი არის ერთი ქულა და თუ ცხრიანს მოვარტყავთ აი ნიშნულებზე და ისე გავა გოლი თვითონ დარტყმა და თვითონ გოლი არის სამი ქულა მოკლედ ნახოთ პირველი არის ბექვარდი დავაი 10-10-დან ერთი უნდა შეაგდო ეხლა ზმაო მოკლედ ნიკოლოზი პოპას უნდა ოპა ეს კარგი იყო ბექამაც კაი გაუშვა და ნიკოლოზმაც კაი აიღო არ დაუკარგოთ ბექა როგორ ჩანს ადულ ტაქტიკას იჩოს, ხრიანების დედა სვატირეო და ეგრევე გოლზე ჩარიჩოს, ფიანურია სხვათა შორის. ორი დაწყაროს და რჩება! დაახო! ო! აა! ო! რა ფლაპარაკო! ო! დაახო! ბექა სამი ქულა მეგობრებო. რაღაც არ დაგიმაო და მოულოდნელი იყო ცოტა. ეპიზოდი. შეიძლება რუ დათქვა ხომ, რა თქვა? აი გარაფერი. კი არა და ხო ანუ ვიცი რა ხო ასე. ო ხო აი შეიძლება. ხო. ეე ეხა მეორე ფრიანი უნდა ბექა. ბექა რაღაც გათამამდა უკვე მეგობრო. კორონა. ხო. აჰა, ტიკი ტაკ. მაინც ამარაცოტა. ტიკი. კორონა ტიკი დააფეთეთ ეს კუთხე, არასწორი ტიკი. სამი დარტყმა მოკეთ მეგობრებო ბექა. ჯერჯერობით აქ სამი ქულა. ეხა ნახე ორივე ცხენი შეგავ. ოპა, ნიჩიმო. 10-დან 3 მეგობრებო, მაინც ისეთი შედეგია რა, არ როარ შეგცხება. და როგორი 3 ქულა ეხა ეს? მაინც ხრიანში. ხრიანი 3 ქულა მეგობრებო, რეალური არ არის. ნიკოლოსაც აღო. მეო. ხო ჩამოვარდა ციჩუმე. ხოლოდ და ხოლოდ ტალიების ხმები ისმის. ხოლმე. ოხო, ლევანას ძალიან ზაკული დარტყმა იყო ეს. აბა მეორე? არა, ნუ ეხა ესეთები ნიკოლოზისთვის არაფერია პრინციპში რა. ავაი. ოიტე! ეს როგორც ო. ლევანი ეხა ხრიანებს სამზადებს როგორც ვთქო. მაგრამ ლევანიზე რო ვიყო, მე ცოტა ტაქტიკურად ვიმოქმედები, ჯერ შევაგდები სამს უეჭველი, რომ არ წააგოს. და მე რო უკვე ცხრიანებს, აჰა. ხუთი დარტყა ლევას, ჯერჯერობით 1. 1 ქულა ლევას ჯერჯერობით. ბექა იქ. ლევან გამაზე ეგრეა ის ბექისთან. ოპა! დაასაბიო. აღო ბრავო დღეს იმენა დაღუნეთ ნიშნულები ძმაო რა აქვს ლევანი და მოგებულია პრინციპში 5 ქულა აღო ნუ 5 ქულა ლევას აიქა ეს აი იყო ლევა და პუშკა გაუშვი თუმცა მოველოდი მარა იტოლოგის ეს არ მიყავს აი ეს არა არა ცხრიანებს მოველოდი თუმცა მოველოდი რა უკვაფილო ვარ ჩემ თავში და რაში მისკეპილი? არა, უკვაფილო არ ვარ. ეხა მე ნიკოლოზის აღო მაგარი გულები აიღეთ. აი, ხო, მაგარი მოს. ხო. ანუ არ ველოდი. აი ხა ნიკოლოზი იმენა თავა. და ფაქტობრივად. კინოს მე ამას ჩავდები. ნამდვილი იბრა. ტიკი ვაუ, ცოტა აღარ მოგი. პატარა მაგ ხო? სამე პრობლემა ხო არ არის? მე კარე ძმასვენა ცოლი კია, მაგრამ დამარტყმევინეთო ხო ძე ვარო ხო ძე. იბრამ გაიღვიძაო ჩემში რა. იბრა, ვიცი ბაბაზარი, იბრა თუ დაუშვა. ჩემი ბექვარდი კარში რა, ჩავდგები, ჩავდგებიო რა. და რა, აკ მართლა იბრა უნდა. აუ, ბაი. თუ დიდია კენტარ მანი. ერთი გულა ნიკოლოს. ოხო, ნიკოლოსი, ე, მესანე, ბექა ეს უკვე აღარ მომწონს. დიდია დავდგე ბექა. დავდგე. არა તો ბექა ფორას აძლევს რა. ოპა, პირველი სეივი ბექამ შემოგთავაზა, კარგი იყო. ამი ქულა. რა რაფერი?
ხუთი დაფა ნიკოლოს გაუთანაბრძელება როგორ ბეკოს ოპა კარგია ბეკა რამდენი სამიდასამი არ და კარგად დაიწყო ნიკოლოზმა კარგად დაიწყო ორიდან ორი მინდა დაიძაბა ლევან ოკე ზეიმობს გამარჯვებას თასი შედარს აუ ბეკა მოკლედ დაიგიჟა თან ხრიანში რო გაგეხსა ბიჭო ეხლა გადაობჩი არაუშავს რა დაარქვა საო მეგობრები ჩვენი დღეისათვის ბოლო მესამე ჩელენჯი მდგომარეობს შემდეგში კლავ კარში დარტყმებია ერთი გოლი ერთი ქულა თუ ხრიანში გავარტყავთ სამი ქულა როგორც წინა ჩელენჯი მაგრამ ლევან თუ შეიძლება გვაჩვენე რა რომ რაში მდგომარეობს რა არის მოტივაციაა და მოწინააღმდეგეა რა იყო და დამტყველმა არ იცის საიდან დავარდება ბუთი მისი. ნუ მიყურე ბიჭო. აი ჩეთებს. ოპ. და ეგრევე უნდა დააყავს კარში რა ბიჭო, კაცი მოყალინეთ, კი არ ვიცხია თო. მე გავდავები, კარგი. ხო, ხო და ლაჟლიერი გავიწე. უბრალოდ ერთი კაი. მე ხარ, აფეთი ბარავ. დოი. ხუთი დარტყმა ყველას. სად ბიჭო, ლევანა გვერდში ვეგავდი რა. რა ეს შოუ ეს ლევანა. ოპა, აა, ჩძილს ხედავს ბიჭო, ვერ მოვატყუ. ოპ. ხლა აა, რა. ცოტა დავძაბო, ძმაო, ეგ სადა. 3-დან 0. აი შემოძა, 3 ხა უყურებ. დაუხდეული ხინდა. აბა ეს არის ოპა, დაიე, დაიე. სადა ბილიარდი გაუშანახეთ? იმენა ბილიარდი სიზუსტე. კაპან დაიგე. აბა ის მას უნდა. აჰა. ოო, ისე ვიგივენაი რა თუ წავდა ბექა, მაგრამ ნიკოლოზმა გამოუცნო რამჯერ, რა. აია, ერთი ქულა ბექას. ნახოთ ახლა ლევანი რა სიზა. ლევანი ხოცია, თუ ლევანი ვაფშე არ უცია. ჩეთეროვა. ვიქარი არა ხოცია მეთქი გეუნები მე შენ რა. ლევან ხრიანები ჩიჩალი ჩე მას ამი ქულა. ოი, აი, აი. ოჰო! ძალიან მეტი, მაგრამ რა ვიცი. ვაა! ნიკო, ორი. არა, არ ვარ, რაც კუთხეს ვერ ვარ. ოცო, ნიკო, სტო. ოო, მაგრამ ნუ აი, უძრები იყო ეხლა, რაც ამა იყოს პროცა. ეე, რატოღაც ვერ მიეცი. მაგრამ აი, კუთხეა. აი, იყო, აი, იყო, აი, ცოტა დავასრულეთ მეგობრებო დღევანდელი ჩვენი ჩელენჯები სამწუხაროდ კიდევ ერთხელ მეორე დავიჭიმე ფეხი მაგრამ რას ვიცით ყველაფერი ხდება მეგობრებო ეხლა დამოჯერეთ ეს ვინც არ თამაშობს და ვარჯიშობს ისიც არაფერს არ იჭიმა თუ როგორ არის არა არა ხშირი არის რავია მოკლედ არაუშავს მეგობრებო იმედია მალე გამივლის იმედია გამოძალცობდები არა და მეორე ვიდეო გვაქვს დაგეგმილი რავი თუ ძალიან გაიწელა ეხლა ეს ჩემი ტავიანობა ისევ ესეც რეჟიმში გავაგზავნებ გადაღებას, რომ არ ჩავაგდოთ, ასე ვთქვათ, დღეები და გავყვეთ ჩვენს გეგმებს. გამოვიყვანთ, რაც გამოვიყვანთ, პასაჟები, რაღაცები და ხო ხო, ახლა რა მე და გამენეშველე, გამენეშველე. მოკლედ, ბექას ვენაცვალე რა, უღრესი მადლობა ძმაო. აბლომოხვედი და გოფასე, ჯიგარი ხარ. რა სიტყვია ვა, ჩვენს ჩელენჯებზე ზოგადად, რა ვიცი. არა, კაი გამოწვევა იყო, მართლა კაი ჩელენჯები იყო. აუცილებელია, მე თვითონ YouTube-ერებისთვისაც ეს აქტივობები, სპორტული ცხოვრება. კიდე ბევრი უნდა მოვიწვე და კიდე ბევრი უნდა გამოცადოთ. მე ჩემი ლიმიტს მივახციე. გამხვიდეთ სასტამო, მაგრამ კაი იყო. მართლა კაი. წინა ჯანაფუცი, მაჩვიდი და თემები იქ. მოკლედ იმძოლე რა თავად. დალაიქეთ უეჭველი, დალაიქეთ აუცილებლად. რა თქმა უნდა, ძმასვენაცოლე კაცის ლინკი არქის ლინკი ახტერაში სლენდერ ბიემი გადადი აუცილებლად გამოიწერეთ. ნუ რა თქმა უნდა, ძმასვენაცოლე ხალხის ლინკებს აღწერაში. ჩვენი ძმასვენაცოლე სპონსორები ჯასპორტი და ჩვენი ძმასვენაცოლე სპონსორი კაბიცა. ასე რომ დღეს სულ ეს იყო. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მეგობრებო თქვენ ყველას. შეგიშეხვდებით ძალიან მალე. კიდევ ერთხელ მადლობა. ნახვამდის.